Salam, mi-e gubrebom. Ძალიან საინტერესო თემები განვიხილეთ წინა ლაივში, ეს იყო ნეგატიური მაგიური ზემოქმედებები, რომელიც არის ჯადოს სახით, სახში, ესე თქვა, პროგრამირებული ნივთი, ან საჩუქარი, ან სითხე, რომელიც ჩვენ ცხოვრებას უფრო ართულებს და ამძიმებს და რატომღაც გონიათ იმ ადამიანებს, ვინც ამას ახორციელებს, აკეთებს, სხვა საკეთებინებს და შემდეგ ბედნიერია იმით, რომ სხვა იტანჯება, მათზე ეს არ მოქმედებს. რა თქმა უნდა, კითხვები უამრავია ამ ლაივის შემდეგ ამ თემატიკასთან დაკავშირებით. საკმაოდ რთული მდგომარეობა გვაქვს დღეს საქართველოში ამ კუთხით, როგორც წინადაც აღვნიშნეს, არის საკმაოდ გავრცელებული, პოპულარული და ხშირად, ასე ვთქვათ, ხშირად გამოყენებადი მაგიური მოქმედება, როცა ერთმანეთს ადამიანები აზიანებენ რატომღაც ესეთი მაგიური ზემოქმედებით. არ საუბრობ წყევლაზე და სხვა მაგიურ ნაირსახეობებზე, რომელიც შესაბამისად უფრო პოპულარული გახდა საქართველოში, თუმცა რა თქმა უნდა, შემთხვევით არაფერი ხდება, შემთხვევით არც არავის არ უკეთებენ ამ ზემოქმედებას და არც არავინ არ აკეთებს. იმისდა მიუხედავად, რომ საუკუნეებია უკვე ამას ლაპარაკობენ და თითქმის ყველა მიცის, რომ გამკეთებელი მაგიური ზემოქმედების იგივე ზემოქმედებაში მოხვდება აუცილებლად, დაისჯება და ესე ვთქვათ, კი არ დაისჯება, საერთოდ ეს სიტყვა არ არის სწორი, არამედ როცა ჩვენ შიგნით ეს ნეგატიური ემოცია, ფიქრი, განცდა, განწყობა, რომ სხვას გვინდა, რომ რაღაცა ვატკინოთ, დაუშავოთ, ეს უკვე გვაზიანებს, იმიტომ რომ ენერგო-ინფორმაციული ენერგოინფორმაცია უკვე არსებობს, კანონის მიხედვით შიგნით ეს ენერგია უკვე იწყებს მოქმედებას ჩვენ ჯანმრთელობაზე, ცხოვრებაზე და ასე შემდეგ. ეს არის იმ სახის ენერგია, რომელიც გვაზიანებს. სანამ ამას სხვას გადავცემთ, სხვას შევშლით ხელს, ეს ხო ჩვენში წარმოიქმნა, ჩვენში გამოიღო ამან ნაყოფი და შემდეგ ეს ნაყოფი რა თქმა უნდა გადავეცით სხვას. ამიტომ ეს ადამიანები, ვინც ამას ფიქრობენ, ცდილობენ, სურთ, უკვე სურვილიც კი საკმარისია იმისთვის, რომ დაზიანდნენ და თავისი ცხოვრების რაღაცა სფერო მაინც დაიზიანონ. ადამიანის ცხოვრება მრავალ წახნაგოვანია, ბევრი ენერგეტიკული მიმართულებები არსებობს, სხვადასხვა სხეულები მოქმედებს და შესაბამისად ყველაფერი ცუდად ერთდროულად არ იქნება, ანუ არის გარკვეული სფეროები ცუდად და ძირითადად ჩემთვის დიაგნოსტირებისთვის საკმარისი არის მისმა საგვარეულო, მისმა წინაპრებმა თვითონ რა ჩაიდინეს ისეთი, რომ როცა ხვდები რა პრობლემა აქვს, მაგალითად როცა ხედავ სასიყვარულო ურთიერთობაში პრობლემას, უკვე ძალიან მარტივია დასკვნა დაახლოებით, რა თქმა უნდა, არაპროფესიონალურად და უკვე სიღრმისეულად გააკეთოთ, თუ რა მიზეზ შედეგობრიობა არსებობს ამ შემთხვევაში. მაგრამ ძირითადად გარკვეული ჯანმრთელობის პრობლემები, ცხოვრებისეული სიტუაციები, რომელიც იქმნება, ფინანსური პრობლემები, დანაკარგები თუ სამსახურში, კარიერული მიმართულებით პრობლემები, ნებისმიერი სხვა უკვე არის მიზეზშედეგობრივი კანონის მიხედვით, საიდანღაც მოდის, სადაც არის მისი, სადღაც არის დამარხული ძაღლის თავი, რომელიც ამ ყველაფერს ზრდის და ესეთ ნაყოფს იძლევა. შესაბამისად, თუ ვისაუბრებთ ნეგატიურ მაგიურ ზემოქმედებაზე, რატო ახორციელებენ ადამიანებს, ძირითადად ეხლა არის ეს თქვი ბუმი, ალბათ საახალწლო ენერგიებთან ერთად სიკეთის მიღებასთან ერთად მოუნდათ, რომ სხვებსაც რაღაც დონეზე ცხოვრება გაუფუჭონ ან შეაშინონ, ან ესე ვთქვათ, ცოტათი გაამწარონ. ნუ, საოცარია და როგორ უნდა დავიცვათ თავი? ნუ, ძირითადად ეს კითხვები მოდის, რა უნდა გავაკეთოთ? აერთმა ადამიანმა მითხრა, რომ ეს ყველაფერი უნდა დავწვა, მეორემ მითხრა, რომ უნდა გადავაგდო წყალში, მესამედ მითხრა, რომ რაღაცა სითხით, არ ვიტყვი რა იმ სითხის სახელს, უნდა გავრეცხო მთელი კარები და სახლი და შემდეგ სუნი დგას სახლში და რა გავაკეთო. ნო, ხო, ძალიან საინტერესო რეცეპტები არსებობს და ხშირად ეს რეცეპტები უარეს აკეთებს, უფრო დიდ ნეგატიურ გამოვლენებას იწვევს ადამიანის ცხოვრებაში სამწუხაროდ. და მე მარტივ რჩევას ისევ გავიმეორებ, რომ თუ ვიპოვეთ მსგავსი მაგიური ზემოქმედება სახლთან, სახლში აუცილებლად მოათავსოთ ისეთ
ქილაში ან პაკეტში, რომელშიც ჰაერი არ მიეწოდება, შემდეგ წაიღეთ ტყეში, ახლო სახლთან არ აქვს მნიშვნელობა სად, უბრალოდ დამარხეთ და ამის შედეგად უფრო მარტივია მისი გაუქმება, განადგურება და ადვილად შეწყვეტს ფუნქციონირებას მისი ენერგია რაღაცა პერიოდის მანძილზე. უბრალოდ თუ შემდეგში მიხვდებით ან ნახავთ, რომ ეს იყო რაღაცა დიდი ზემოქმედების მატარებელი, უფრო მარტივი იქნება მისი ამოღება, განადგურება და ასე შემდეგ. ხოლო ვინც დაუწვით რა გავაკეთოთ, ან ვინც წყალში გადავაგდეთ რა ვქნათ უკვე, თუ ეს დავაშავეთ, ეს უკვე არის ის საქმე, რომელიც ექსპერტს ეხება და მან უნდა იპოვოს მექანიზმი, რომელსაც ამ პრობლემას გამოასწორებს. წინა საახალწლო რიტუალები რატომ არ გვასწავლეთ, ესეთი კითხვები მომდის. წინა საახალწლო რიტუალები იმიტომაც არ გასწავლეთ, რომ ჯერ წინა საახალწლო რიტუალების სწავლების დრო არ მოსულა. ჩვენ ის რიტუალები, რომელიც ჩემგან შეგიძლიათ რომ ისწავლოთ და ის საინტერესო საოცარი, ასე ვთქვათ, რეცეპტები, რომელიც თქვენი ცხოვრების შეცვლისთვის დაგეხმარებათ, იწყება 25 იანვრიდან 25 იანვარი 2 თებერვალი, ეს არის ძირითადად ის პერიოდი, სადაც ჩემი რიტუალების ნაირსახეობა ყველაზე მოქმედი, მუშა და საინტერესო, ამიტომაც მე ყველაფერი მახსოვს, მე მუდმივად მახსოვს რა უნდა გავაკეთო თქვენთვის და ამ ყველაფერს აუცილებლად 2 თებერვალს გასწავლით. 2 თებერვალს ჩვენ გვეცოდნება, როგორ უნდა მოვიზიდოთ პარტნიორული ურთიერთობები, კარიერული გზები როგორ უნდა გავახსნათ და ფინანსური ენერგია როგორ უნდა მოვიზიდოთ. იმიტომ რომ ყოველ წელს, ყოველ პერიოდს აქვს თავისი მისტიური პერიოდი, ენერგეტიკულად მაღალი მაღალი ენერგიის პერიოდი, როცა სამყაროში აქტიურდება და იხსნება ისეთი პორტალები, ისეთი ენერგიები, რომელიც საშუალებას გვაძლევს შევცვალოთ, გარდავქმნათ ჩვენი ცხოვრება. ესეთი პერიოდები ჯერ კიდევ წინ გვაქვს, ეს არის 19 იანვარი, 5 იანვარმა უკვე გაიარა, შესაბამისად 19 გვაქვს წინ, 21, 25, 2 თებერვალი, შემდეგ მოდის 15, ნუ ძალიან ბევრი დადებითი პერიოდები მოგვდის. წელს რა საფულე შეიძლება, რომ რა საფულის ფერია ყველაზე აქტიური, რა თქმა უნდა, ეს ყველა მიცით, რომ ეს არის წითელი და მწვანე, შემდეგი დიდი ხნის მანძილზე ეს ფერები იქნება აქტიური, ნუ 0-ზე დასრულებული წელი და წელი და ორი სიტყვით ან ზორ. 0-ზე დამთავრებული წელი, რეალურად ეს წელი ჩვენთვის იქნება მომტანი ბევრი გარდაქმნების, იმიტომ რომ ქაოტური წელია. შესაბამისად ეს წელი იძლევა ომების, დაპირისპირებების, ნეგატიური პოლიტიკური მიმართულებებით გამოვლინების სიტუაცია. საკმაოდ რთული წელია, ესე რომ ვთქვათ, მსოფლიოსთვის, არა მარტო საქართველოსთვის, თუმცა არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი განვითარების წერტილი, სადაც ეს ქაოსის ენერგია ბოლო წერტილში მივა და დაამთავრებს თავის ფუნქციონირებას და შემდეგ უფრო უკვე მოწესრიგებული სამყარო საქართველო და ჩვენი ცხოვრება გვექნება. ბევრისთვის ეს არის წელი, როცა შეიცვლება მისი ცხოვრება ძალიან ძლიერად. ის ადამიანები, ვინც კარგად გრძნობენ თავს, ვინც მიაღწია წინა 7 წლის მანძილზე ძალიან დიდ წარმატებას, ფინანსურ კეთილდღეობას, ეს წელი არის ცოტა საფრთხის შემცველი, იმიტომ რომ უნდა ეცადონ შეინარჩუნონ მაქსიმალურად, ეცადონ და მიიღონ რეკომენდაციები, როგორ გათვალონ სწორად ეს კრიზისული პერიოდები. ადამიანები, რომელიც წინა პერიოდის მანძილზე ძალიან ცუდად გრძნობდნენ თავს, წარუმატებელი 7 წელი ჰქონდათ, ამ წელს ძალიან დიდი და მაღალი ალბათობა აქვთ, რომ სრულიად შეცვალონ თავიანთი ცხოვრება და გახდნენ წარუმატებლები, ბედნიერები პირადში, თუ კარიერაში, ცვლილებებში, თუ ასე შემდეგ. და იმ ადამიანებში ნორმალური იყო წელი, ეს და ეს პერიოდი აძლევთ ეს გარდაქმნის ძალიან დიდი ცვალებადობის შესაძლებლობას. აი წინა წელი მაგალითად ამის საშუალებას დიდად არ გვაძლევდა, იყო ესეთი მოწესრიგებული ჰარმონიული წელი, ვირთხის წელი წადიმოდის. ამასთან ერთად 20-20 ეს არის 4-იანი, 4-იანი ეს არის საკმაოდ ისეთი ციფრი, რომელიც უფრო ქვეყანას, პოლიტიკას, მართველობის სისტემას და ასე შემდეგ ეხება. თუ გავითვალისწინებთ პირველ თვეს, ეს არის იანვარი, ეს არის უფრო მეტად გამოღვიძების პერიოდი, როცა უკვე ჩვენთვის ინფორმაციულობა, გარკვეული მიზნები, ახალი გეგმები, ახალი ესე ვთქვათ
გეგმების შესახებ, ისაც ჩვენთვის ჯერ კიდევ ცნობილი არ იყო, ისასაც ჯერ არ ველოდებოდით შესაძლებლობას მოიცავს, რომ შესაძლებლობა იქნება, რომ გამოგვიღვიძოს, შესაძლებლობა, რომ გავიგოთ, გავოცდეთ, იმიტომ რომ ეს როგორ ხდება. ბევრი ისეთი მოვლენები მოხდება იანვარში. მე თებერვალი შესაბამისად უფრო რომანტიული პერიოდი, ყველაზე ისე ვთქვათ რომანტიული პერიოდი, როცა ბევრი იპოვის თავის მეორე ნახევარს, ბევრი დაორსულდება, შექმნის ოჯახს. მოკლედ ისეთი დიდი სიყვარულის ენერგია გადმოდის თებერვლის თვეში, რომელიც აქ ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, გამოვიყენებთ ყველა ჩვენგანი და თქვენ ცხოვრებაში ძალიან საინტერესო მოვლენები მოხდება პარტნიორული, კარიერული ურთიერთობების, პარტნიორული და კარიერული მიმართულებებით თებერვლის თვეში. მარტი საოცარი თვე არის, აი აქ დაიწყება მარტში ძირითადი პოლიტიკური თუ აი ესეთი, როგორ გითხრათ, უკვე დავინახავთ რა ხდება ჩვენ თავს, პირველი ძირითადი აქტიური ქმედებები საქართველოში პოლიტიკის მიმართულებით, ქვეყნის განვითარების მიმართ, თქვენი განვითარების მიმართ, დაინახოთ უკვე შემდეგი წელი ძირითადად როგორ იქნება, აი პირველი იანვრიდან მარტამდე, ეს არის ძირითადი პერიოდი, რაც საშუალებას გვაძლევს შემდეგი წელზე მოახდინოთ გავლენა, ამიტომაც ეცადეთ, რომ იანვრიდან მარტამდე მაქსიმალურად გამოიყენოთ, დაგეგმოთ, იაქტიუროთ, არაფრის მომცემი არ არის, მაგრამ ენერგეტიკულად უკვე იგრძნოთ შემდეგი დარჩენილი წელი როგორი იქნება და რისი მომტანი იქნება თქვენთვის. ესე ზოგადად თუ ვისაუბრებთ, ნული, რადგანაც ამ შემთხვევაში ურევია 20-20, ხო, ყველა შედეგს მაინც ამ თვის გამო არაფერი არ არის, ესე ვთქვათ, გამყარებული, ვერ მყარდება ის ინფორმაცია, რომელიც სამყაროში ხა მოდის. ჩვენ დავინახოთ ძირითადად დიდ სვლებს პოლიტიკურს, ან გამოვლენებებს, ან საფრთხის შემცველს, რომელიც უცებ გაქრება, ანუ ადვილად გადაილახება. დავინახავთ ძალიან კარგ მოვლენებს, რომელიც გაგვახარებს ბედნიერებას, მოგვიტანს და რაღაცა იმეც მოხდება და უცებ ესეც სადღაც გაქრება. ანუ წელი არის საინტერესო, იწყება თეატრი დიდი, რომელშიც ჩვენ ვიქნებით, რა თქმა უნდა, კარგი მაყურებლები. მე უბრალოდ ძალიან პოზიტიურად კი ხო ვუყურებ ამას და ისე ვსაუბრობ, მაგრამ რეალურად ხო ცოტათი მძიმე წელი მოგვდის, რომელსაც აუცილებლად გადავლახავთ და ეს ღირს იმ გადალახვა და ღირს იმის მოთმინათ, რომ შემდეგი პერიოდი, შემდეგი წლები უფრო ბევრად სასარგებლო იყოს ჩვენთვის. კითხვა შემდეგი დასმული, რომელიც ახლა მე ხედავ პარტნიორული ურთიერთობების კუთხით, რამე რიტუალით ვარსებობს, რომელსაც ხო, რა თქმა უნდა, არსებობს. ნახეთ რა არის ჩვენში, როცა პირველად ხვდებით იმას, რომ პარტნიორული ურთიერთობები არ გვაქვს მოწესრიგებული ამდენი ხნის მანძილზე. უნდა ვფიქრეთ, რა ხდება ჩვენს მენტალურ მდგომარეობაში, შინაგან ფსიქიკურ მდგომარეობაში, რატო ვერ ვიღებთ, რა გვიშლის ხელს, ნეტა სწორად ვიქცევით, ან სწორად ვართ ურთიერთობაში, შეიძლება რაღაცას არასწორად ვაკეთებ და ამიტომ ვერ ვურთიერთობ პარტნიორთან. პირველ რიგში, სანამ რაღაც კონკრეტულ რჩევას მიიღებთ ჩემგან და რამე კონკრეტულ ქმედებას ჩაატარებთ, რომელიც შედეგიანობას გამოიწვევს, უნდა დაფიქრეთ, რისი შეცვლა საჭირო, რა სურთ თქვენგან იმ პარტნიორს, რომელიც თუნდაც ახალ ყავთ, ან გინდათ რომ ყავდეთ, როგორი პარტნიორი გინდათ რომ ყავდეთ, რისი მიღება გინდათ, სერიოზული ურთიერთობა, ოჯახი, შვილები, სახლი და მოგზაურობა და ბედნიერება, თუ ფლირტი, კარგი ურთიერთობები, სექსუალური და ნუ ბედნიერება. ეს ყველაფერი ხო თქვენი შინაგანი რეალური ბუნების გამოვლენება, ამიტომ უნდა იცოდეთ რა გსურთ, ზუსტად უნდა იცოდეთ რა გსურთ ამ შემთხვევაში და რისი დრო არის ახლა. თუ თქვენ ახლა კარიერაზე ფიქრობთ და გინდათ ამ დროსაც პარტნიორული ისეთი ურთიერთობა, რომელიც იცით რომ ხელ შეგიშლით, ნუ სადღაც ფსიქიკური არევა გვაქვს. ამიტომაც თუ ჩვენ ენერგიის და დროის სწორად განაწილებას ვერ ვისწავლით, ვერ მიხვდებით იმას, რომ პარტნიორს თავისი დრო სჭირდება, თავისი ყურადღება, იმ დროის სწორად განაწილება, თუ ჩვენ ვანაწილებთ ზუსტად პარტნიორზე დროს, შეგვიძლია ხუთი პარტნიორი გვყავდეს ერთდროულად. ანუ დროის მექანიზმი არის აქ მთავარი, იმ ყურადღების რაოდენობა, რასაც ის პარტნიორი ითხოვს, ვაძლევთ სწორად, ვართ სწორი პარტნიორები თუ არ ვართ სწორი პარტნიორები. არის ადამიანები, რომელსაც
ითხოვენ რაღაც გარკვეულ დროს, გარკვეულ ენერგიას და არ ითხოვენ თელს თქვენს დროს, ენერგიას, შეგრძნებას და შეგრძნებას, თანაცხოვრებას და არ კლავენ. იმიტომ რომ ჩვენი განვითარებისთვის აუცილებელია რომ თავისუფალი დრო ჩვენი განვითარებისთვის, ჩვენი წინსვლისთვის ჰქონდეს და ეს არ უნდა წაიღოს, არ უნდა წაგვართვას არცდე და მამამ, პარტნიორმა, ბებიამ, ბაბუამ და მეგობრებმა, იმიტომ რომ რაღაცა დროის განაწილება უნდა ვიპოვოთ ჩვენთვისაც. ხშირად ეს პრობლემაც მხვდება, როცა არ იციან დროის სწორი ფასი. დრო არ არის მარტო დრო, ეს არის ენერგია, ეს არის მენტალური კოდი, რომელიც სამყაროში ძირითადად თუ ჩვენ შევხედავთ რა ენერგია ყველაზე ძლიერად მოქმედებს, ადამიანი, რომელიც ხვის დროის მართვა იცის, იცის სამყაროს, ეს არის ლიდერი ბუნებით, ხო? თქვენ სამსახურში გიწესებენ, რომ 9-დან 6-მდე უნდა იყოთ იქ, თქვენი დრო იკავებენ ამაში, რა თქმა უნდა, გიხდიან შესაბამის ანაზღაურებას, ამიტომაც ისინი არიან თქვენი მართველები, ისინი გმართავენ. ვინც თქვენ დროს მართავს, ის გმართავთ თქვენ. შესაბამისად, ეს არის საკმაოდ საინტერესო კანონი სამყაროში, როცა თქვენი პარტნიორი იკავებს, ან თქვენ ფლობთ მის დროს და თქვენ ართმევთ მას დროს, ან თქვენ აძლევთ თქვენ დროს, ნუ დომინანტური პარტნიორულ როლს, რომელი იკავებს, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. თუ თქვენ მამაკაცი ხართ და გსურთ, რომ იყოთ სწორად განვითარებული და თქვენი პარტნიორი დროს გართმევთ, ესე იგი ლოგიკურია, რომ ის ხდება თქვენზე დომინანტი და უფრო მეც და მეც მოითხოვს. თუ თქვენ მის დროს იღებთ, ნუ ეხა მე ის რაღაცებს ვსაუბრობ, ეს ძალიან დიდი თემაა და ალბათ ამას ჭირდება სწორი შესწავლა, რომ გაიგოთ, რაზე ვსაუბრობ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემდეგი წლისთვის ეს ინფორმაცია, ეს ცოდნა ჩვენთვის იქნება ძირითადი, რომელიც დაგვეხმარება. არის თუ არა შემდეგ წელს თილის მაი სხვა რა კურსი არის ამის შესახებ საუბარი, რომელიც ახლა 16-ში იქნება, როგორ შეიძლება ფინანსური ენერგია მოიზიდოთ და რა უნდა გავაკეთოთ ამის თვის ანზორ სიზმარში. ნასწავლი უცნობი სანერმინერ მუქების დანების ამბავი. ისიც რა არის, სიზმრები ძალიან საინტერესოა, ჯერობით ამაზე არ ვსაუბრობ. გისურვებ წარმატებას. მე არ მინდა რომ დიდი ხანი შეგაწუხოთ და მგონი არ გაწუხებთ, ხო? და ის ინფორმაციები თანდანობით უფრო სწორად კი პასუხოთ, მაგრამ ყველაზე მთავარი რჩევა, რაც მინდოდა რომ დღეს მომეცა, დღეს არის ერთ-ერთი საინტერესო დღე, როცა თქვენ შეგიძლია თქვენი გეგმები, თქვენი მიზნები ჩამოწეროთ, დაწეროთ და იცოდეთ რა გსურთ, რა გინდათ შემდეგ წელს რომ თქვენი ცხოვრებაში მოხდეს. ცოტათი დაგეხმარებით. არ შეზღუდოთ თქვენ თავი ერთი ან ორი გაკონკრეტებული მაქსიმალურად კეთილი და ბევრის მომცემი გახსნილი იყოს თქვენი თავის შესაბამისად, უფრო მეტს მიიღებთ, მეტს შეძლება გეძლევთ. მე ყველას გისურვებ, ვინც ახლა მიყურებს, ვინც ახლა მისმენს წარმატებულ დღეს, წარმატებულ წელს, ბედნიერ შინაგან მდგომარეობას, ჰარმონიულ ურთიერთობას სამყაროსთან და თქვენი კეთილი სურვილების შესრულებას, რომელიც მოგიტანთ იმ სიკეთეს, ნეტარ ყოფნას, კეთილ დგომას, კეთილ ყოფნას და ასე შემდეგ. დროებით მე ვადევნებ თვალს იმ კითხვებს, რომელსაც მე მაწოდებენ, სიამოვნებით უპასუხებ. მადლობა იმისთვის, რომ წერთ ამდენს და გაინტერესებთ, ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. შესაბამისად, მე როგორც კი შესაძლებლობა მექნება, აუცილებლად გიპასუხებ, როდიდან ვიწყებ მუშაობას. 18 იანვრიდან ჩვენ გამოდგართ სამუშაოდ თბილისში. დავიწყებთ თქვენს ბედნიერად მიღებას და უკვე იმ მსახურებების გაწევას, რასაც პირდაპირ და მისტიურად თქვენთან ერთი ერთზე განვიხილავთ ხოლმე. წარმატებულ დღეს გისურვებ, გაიხარეთ.